მოგესალმებით, დღეს ქუჩაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი გადაცემის წამყვანი ლუკას სტეპნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ საშვილოსნოს ყელის დაავადებებზე, ზოგადად რა დაავადებები არსებობს, რა არის მისი გამომწვევი ძირითადი მიზეზები, როგორ ხდება მკურნალობა და როდის უნდა მიმართოთ ექიმს, რომ დაგვიანებული არ აღმოჩნდეს ექიმთან მიმართვა, რადგან დღესდღეობით მსოფლიოში ქალის ჯანმრთელობის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს პრობლემას წარმოადგენს საშვილოსნოს ყელის დაავადებები და ამასთან დაკავშირებით მსოფლიოს მასშტაბით მიმდინარეობს ასე ვთქვათ სხვადასხვა საკითხებით ბრძოლა. ჩვენ გადაცემაში კი ჩვენი გადაცემის დევანდელი სტუმარი კი გახლავთ სამედიცინო ცენტრის სიცოცხლის დირექტორი და ექიმი მიანგინეკოლოგი კობა კაკაჩიშვილი. მოგესალმებით ბატონო კობა და მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მსმენელს და მადლობა თქვენ მოწვევისათვის. მადლობა თქვენ. ბატონო კობა, პირველ რიგში რომ აღვხსნათ ჩვენს მაყურებელს, საშვილოსნოს ყელის რა ტიპის დაავადებები არსებობს, ანუ რამდენი ტიპის და ზოგადად რა დაავადებები? საშვილოსნოს ყელის დაავადებები ზოგადად იყოფა სამ ჯგუფად. პირველი ჯგუფი ეს არის ეგრეთ წოდებული ფონური დაავადებები. მეორე ჯგუფი არის საშვილოსნოს ყელის დისპლაზია და მესამე უკვე საშვილოსნოს ყელის კი. განვიხილოთ, მოდით, პირველი, მეორე და მესამე. პირველ ჯგუფს მიეკუთვნება ეგრეთ წოდებული ეროზიები, საშვილოსნოს ყელის ეროზიები ან ცხლულები, როგორც ეძახიან. ეს მექანიკური დაზიანება საშვილოსნოს ყელის. ეგრეთ წოდებული საშვილოსნოს ყელის ფსევდოეროზიებით არსებობს საშვილოსნოს ყელის პოლიპები და ლეიკოპლაკია. აი ეს ჯგუფია, რომელიც პირველ ჯგუფშია და შედარებით ნაკლებად საშიშია. მეორე ჯგუფი, ეს არის უკვე საშვილოსნოს ყელის დისპლაზია. რას ნიშნავს საშვილოსნოს ყელის დისპლაზია? ეს ნიშნავს იმას, რომ საშვილოსნოს ყელის ეპითელიუმის, ანუ საფარის უჯრედები უკვე იწყებენ გადაგვარებას კიბოსაკენ. ანუ ამ დაავადებებს ასევე ეძახიან კიბოს წინარე დაავადებებს. ამ საშვილოსნოს ყელის დისპლაზია და ნუ კიბო უკვე გასაგებია, რომ გადაგვარებული ავთვისრიანი სიმსივნია. სხვათა შორის საშვილოსნოს ყელის კიბო საქართველოში ამ ქალებში სიმსივნურ დაავადებებში მე გულისხმობ ავთვისრიან სიმსივნეებს მეორე მესამე ადგილზეა. აი დღეისათვის მეორე ადგილს იკავებს აი ამ საშვილოსნოს ყელის კიბო ყველა სიმსივნურ დაავადებებში და სიკვდილიანობის, ქალთა სიკვდილიანობის ერთ-ერთი პირველი მიზეზია. ამიტომ გასაგებია, თუ რა მნიშვნელოვანია ეს საშვილოსნოს ყელის დაავადებები. დროული დიაგნოსტიკა და მკურნალობა თავისთავად. რომელი ანუ ჩვენ საშვილოსნოს ყელის კიბოსთან დაკავშირებით არაერთი გადაცემაც გვაქვს და თქვენს გისაუბრიათ ჩვენთან. მის გარდა რომ გამოყოთ, ანუ რომელია ყველაზე აქტუალური პრობლემა საშვილოსნოს ყელის დაავადებებში, ახსენეთ თქვენ ასევე დისპლაზიაც და ანუ აი ამაზეც რომ ვისაუბროთ, რადგან ძინა პერიოდი არის დაწყების ასე თქვა საშვილოსნოს. კი, კი. მიღებულია დღეისათვის მედიცინაში მიჩნეულია, რომ ეს არის კიბოს წინარე დაავადება. ეს არნიშნავს იმას, რომ დისპლაზია აუცილებლად ყველა ვარიანტში გადაგვარდება ყელის კიბოს, მაგრამ ძალიან დიდი შანსი არის ყელის კიბოს გადაგვარებაში. დღევანდელ დღეს მეცნიერები მიიჩნევენ, რომ დისპლაზიის აღმოჩენიდან, ანუ დისპლაზიურად გადაგვარებიდან, ამ საშვილოსნოს ყელის ეპითელიური უჯრედების გადაგვარებიდან კიბომდე, კიბოს უკვე როდესაც კიბოს გადაგვარდება, საშუალოდ 10 წელი გადის. 10 წელი, მე მგონი, ეს არ არის საკმაოდ დიდი ვადაა, რომ ქალმა მოასწროს ამ ყველაფრის დიაგნოსტირება და მკურნალობა, რომ აი ეს საშინელი დიაგნოზი, რასაც საშვილოსნოს ყელის კიბო ქვია, თავიდან ავიცილოთ. აი ეს დისპლაზია, საშვილოსნოს ყელის დისპლაზია ყოფენ სამ სტადიად. წერენ აი ქალებისთვის, აი როდესაც იკვლევენ და რაღაც მიუღებენ, ესა ხშირად გაუგებარია ხოლმე და იწერება წინ 1 წინ 2 და წინ 3. ეს არის დისპლაზიის 3 სტადია. და გადაგვარების საშვილოსნოს ყელის უჯრედების კიბოსკენსიარულის სტადიებს აღნიშნავს. ესე იგი, წინ 1 ბევრად უფრო ნაკლებია, წინ 2 ცოტა უფრო რთულია და წინ 3 უკვე პრაქტიკულად
კიბოს წინა მდგომარეობა და თითქმის აუცილებლად გადაგვარდება კიბო. ძირითადად გამომწვევი მიზეზი რა არის, მაინც რომ იცოდეს მე რა ყურადღება გაქვს, აი რა იწევს საშვილოსნოს ყელის სხვადასხვა ტიპის დაავადებებს. დისპლაზიის მიზეზები. კი ბატონო. დიახ, დისპლაზიები. დღეისათვის სიმართლე რომ გითხრათ, 100%-იანი დადგენილი მიზეზი არ არსებობს, მაგრამ ძალიან ბევრ ისეთ დაავადებებზია, რომლებსაც ხშირად მიყავთ დისპლაზიისაკენ. ეს არის საშოს და საშვილოსნოს ხელის ანთებითი დაავადებები. ეს არის მრავალი სექსუალური პარტნიორის ხოლა. ეს არის საშვილოსნოს ხელის ტრავმები, აი ბევრი მშობიარობები როცა და მშობიარობის ან ბევრი აბორტები, ხშირი აბორტები, აი ამ დროს ხდება საშვილოსნოს ხელის დაზიანება, ტრავმირება და აი ტრავმას შემდგომი ნაბიჯია უკვე დისპლაზია მიდის და მეორე შემთხვევაში გასაგებია საითავს. აი ეს კიდევ აი ესეთი სქესობრივი გზით გადამდები ინფექციები, ესეთი სქესობრივი გზით გადამდები დაავადებები. ესენიც არიან აი ამის მიზეზად დღეისათვის ითვლება. ამიტომ ასევე მიზეზად ითვლება 18 წლამდე სქესობრივი გზის დაწყება და ასე შემდეგ. მიზეზები ევრია, მაგრამ ეს აუცილებლად რომ ამ მიზეზმა მიიყვანოს ითვლება დღეისათვის ითვლება აი ეს არის მიზეზები დაავადებები რომლებსაც შეიძლება მიგვიყვანონ დისპლაზიამდე. მე დიაგნოსტიკა მოკლედ გეტყვით გამოხატულებებსაც, აი თვითონ სიმპტომებს. იმიტომ რომ და რა ხდება, იცით, უმრავლეს შემთხვევაში როგორც წინა ფონური დაავადებები, აი საშვილოსნოს ხელის ეროზია, ფსევდოეროზია და ასე შემდეგ, ასევე როგორც დისპლაზიები პრაქტიკულად უმრავლეს შემთხვევაში მიმდინარეობს პრაქტიკულად უსიმპტომო. ისეთი მცირე სიმპტომები ან არ არის, აი მაგალითად გამონადენი საშოდან. ხშირად ცუდიც არის, მაგრამ ხშირად ჩვეულებრივი ლოპტოვანი მცირე გამონადენია, რომელსაც ქალი არ აქვს ყურადღება. ხშირად არის ხოლმე მუცლის ქვემო არეში ძალიან მსუბუქი ტკივილები და ან სიმძიმის შეგრძნება. და კიდევ გეუბნებით, აი ყველაზე ცუდი არის, რომ უმრავლეს შემთხვევაში არ ხდება, არ არის პრაქტიკულად სერიოზული სიმპტომები არ არის და ამიტომ ქალი არ აქცევს აი ამ ყურადღებას და შეიძლება ეს წლები, ეს 10 წლამდე ხო, როგორც გითხარით, საშუალოდ 10 წელი გადის დისპლაზია რომ კიბოში გადავიდეს და აი ამ პერიოდში უმრავლეს შემთხვევაში ქალი არ აქცევს ყურადღებას ამ მცირე სიმპტომებს და მივდივართ ხოლმე ხშირად ცუდ შედეგად. აი თქვენ სიმპტომებზე ისაუბრეთ და ასე ვქოთ უყურადღებობაც არის ერთ-ერთი მიზეზი და რამდენ ხანში ერთხელ აი რეკომენდირებულია ქალისთვის რომ ვქოთ ჩაიტაროს გამოკვლევა და ზოგადად დიაგნოსტიკაზე რომ ვისაუბროთ პარემ ანუ როგორ ხდება დიაგნოსტიკა და რამდენ როც უნდა მიმართოთ ექიმ. კი ბატონო, დიაგნოსტიკა ხდება ეგრეთ წოდებული პაპეს ანუ პაპა ნიკოლაოს ტესტი ქვია. ეს არის ვინ შემოგთავაზა, ბერძენი მეცნიერი იყო პაპა ნიკოლაუ და მისი სახელი ქვია შემოკლებით პაპ ტესტი. სხვანაირად კიდევ ეძახიან ციტოლოგიური გამოკვლევა, საშოს ნაცხის ციტოლოგიური გამოკვლევა. და ან პაპ გამოკვლევასაც ეძახიან, ну უფრო ხშირად პაპ ტესტი. ალბათ ყველა ქალმა უფრო ამ დაავადებით იცის პაპ ტესტი. ხოდა აი ეს პაპ ტესტი არის აი ამ საშვილოსნოს ხელის დისპლაზიის ერთ-ერთი ყველაზე ხში, ну, თითქმის ერთადერთი აი ეს ციტოლოგიური გამოკვლევა პაპ ტესტი. და აი ეს პაპ ტესტი, ну, მე მინდა იცით რა არის? ძალიან ნაკლებად იკეთებენ ხალები, ძალიან ну, უყურადღებოდ იქცევიან აი ამ დავა საშიში დაავადების მიმართ და ალბათ მიზეზიც ეს არის, რომ მეორე ადგილზეა სიმსივნურ დაავადებებში საშვილოსნოს ხელის კიბო. იმიტომ რომ დროულად ვერ ვადგენთ ამ დისპლაზიას. და მე აი ვიცით რა არის, მოკლედ მინდა რომ აი ცოტა წინა პერიოდში, აი მე რომ დავიწყე
მუშაობა მიან გინეკოლოგად. ეს იყო 89, ну, როდესაც ჩამოვედი ახალციხეში, თავიდან მე მუშაობდი ონკოგინეკოლოგად, არა მარტო მიან გინეკოლოგად. ახალციხის პოლიკლინიკაში, ხო და რისი თქმა უნდა, მაშინ იყო ну საბჭოთა პერიოდში, რა თქმა უნდა, არც მივწირით და საშინელება იყო ის და დღევანდელი პერიოდი ბევრად ჯობია, მაგრამ რაღაც რაღაცა კარგი რაღაცები იყო მაშინაც. და მე რისი თქმა უნდა, იყო მაშინ პოლიკლინიკებში არსებობდა ეგრეთ წოდებული ქალთა გასასინჯი კაბინეტი, სადაც მუშაობდა ბებია ქალი და ნებისმიერი ქალი, გათხოვილი ქალი, რომელიც მიდიოდა პოლიკლინიკაში, ის ქალი შეიძლება ყელყურწვირის ექიმთან მიდიოდა, შეიძლება ქირურგთან, შეიძლება თვალის ექიმთან, თერაპევტთან თუ სხვაგან, მაგრამ ის ქალი, როდესაც შევიდოდა იმ ექიმთან არ გაუშვებდნენ თავისი ჩივილებით, სანამ არ გაივლიდა აი იმ ეგრეთ წოდებულ ქალთა გასინჯვის კაბინეტში. და იმ ქალთა გასინჯვის კაბინეტში საჟილოსნოს ხელს ათვალიერებდნენ სარკეებში, მაშინ ეს პაპტესტი არ იყო ძალიან გავრცელებული, ათვალიერებდნენ ეს ბებია ქალი თუ რაღაცა საეჭოს ნახავდა, გამოიძახებდა ექიმ გინეკოლოგს, ან ონკოგინეკოლოგს და ხდებოდა და დგინდებოდა აი ეს დიაგნოზი და მე მიდაკითხრათ, რომ უბრალოდ ჩემი ეს სამედიცინო საქმე ექიმურის საქმიანობის დასაწყისი იყო, მეორე წელი იყო მაშინ და ეს ყველაფერი მკვეთრად კარგად მახსოვს ძალიან და პირველ ფეში ჩემი არ დაწყების მუშაობის, ეს იყო აგვისტოს თვე 90 წლის ერთ თვეში ახალციხის რაიონში აღმოვაჩინეთ 8 საშვილოსნოს ხელის კიბოს დასაწყისი სტადია. ამ საწყის სტადიაში 100%-იანად განკურნებადია. წარმოგიდგენიათ, აი ხო და ეხლა რა თქმა უნდა, არავითარ დაძალებაზე არ არის ლაპარაკი, ვერ იქნება. ჩვენ ხოროთ თავისუფალ ქვეყანაში და ადამიანის უფლების დარღვევაა, რომ ხალხს დააძალო, აუცილებლად უნდა გაქცინდო. რა თქმა უნდა, ეს უაზრობაა და არავითარ ჩვენს იმასე არ ჯდება, მაგრამ ალბათ მე ვთვლი, რომ რაღაცნაირად უნდა გაძლიერდეს ეს ამისი რაღაც ინფორმაცია უფრო მეტად უნდა მივაწოდოთ. არ ვიცი ეს პოლიკლინიკებში და ყველგან უნდა იყოს რაღაცა, არ ვიცი ეს უნდა იგივე თქვენ საინფორმაციო საშუალებებმა უფრო მეტად უნდა ვილაპარაკოთ ამაზე, რომ იმ ქალმა იცოდეს, რომ შეიძლება არავითარი სიმპტომი არ აქვს და ხშირად საშვილოსნოს ხელის კიბო ვლინდება უკვე სისხლდენით, როდესაც მეორე მესამე სტადია. იქამდე უსიმპტომოდ მიდის და მესამე სტადიაში პრაქტიკულად სრული განკურნება შეუძლებელია, ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ციტოცხლის გახანგრძლივება. ხო გესმით? დიახ. ამიტომ აი ამ დისპლაზიის, რადგან ჩვენ დიაგნოსტიკაზე ვლაპარაკობთ, ხო? არსებობს საქართველოში მოქმედებს სახელმწიფო პროგრამა. საშვილოსნოს ხელის კიბოს სკრინინგის სახელმწიფო პროგრამა. და ყველა ქალს 25-დან 60 წლამდე საცხოვრებელი ადგილის მიხედვით უფასოდ შეუძლია ჩაიტაროს პაპტესტი, რომლითაც ძალიან დიდი ალბათობით, ძალიან მაღალი ალბათობით დაუდგინდებ შესაძლებელია დადგინდეს თუ აქვს ამ ქალს ეს დისპლაზია. შემდგომში კიდევ არსებობს ესა პაპტესტის გარდა არსებობს კიდევ მეორე უფრო დასაზუსტებელი მეთოდი, ეგრეთ წოდებული კოლპოსკოპია, ანუ ჩვენ საშვილოსნოს ხელს ვაკვირდებით მიკროსკოპულად, რა, ენდოსკოპიურად, ეგრეთ წოდებული კოლპოსკოპი არსებობს ესეთი ფათოშორის ჩემს კლინიკაშიც არის და სხვაგანაც არის ეს კოლპოსკოპები და ეს აი ამით ხდება, უფრო დაზუსტება დიაგნოზი, ზუსტი დიაგნოზის დასმა. მაგრამ პაპტესტი საკმაოდ ინფორმატიულია, ძალიან ინფორმატიულია და პაპტესტით დროულად შესაძლებელია ეს დავადგინოთ და თავიდან ავიცილოთ მისი გართულებები. ახალციხეში ჩვენთან სამცხე ჯავახეთშიც მე სხვაგან არ ვიცი, ახალციხეში არის ეგრეთ წოდებული ქალთა ცენტრი. ება უფასოდ ნებისმიერ ქალს 25 წლიდან 60 წლამდე შეუძლია გაიაროს, უფასოდ გაიკეთოს აი ეს პაპტესტი.
ახალციხე. გასაგებია. ბატონო კობა, ჩვენ ახლა ვისაუბრეთ დიაგნოსტიკაზე და შემდეგ ალბათ მიმდინარეობს მკურნალობაც, ხო? მეუბნები, სხვა მკურნალობა არასასიამოვნო პროცესია და ზოგი კიდევ ეშინი ამის. რა მეთოდებით ხდება მკურნალობა უკვე როდესაც დადგება დიაგნოსტიკა, რომ თქვათ არის დისპლაზია ან თქვათ უნდა სხვა ნებისმიერი შლოსნოს ყელის დაავადებები? მკურნალობა უპირველეს ყოვლისა მოიცავს აი იმ დაავადებებს, რომლებიც გამწვევია თქვათ ანთებითი დაავადებები ან რაღაც აენების მკურნალობა უპირველეს ყოვლისა ამას მოიცავს და შემდგომში და აი პირველი სტადია მე რომ გითხარ ხო არსებობს წინ 1 ლათინური ასოები წინ 1 წინ 2 და წინ 3 დისპლაზიის 3 სტადია არსებობს დღეისათვის ყველაზე საქართველოსი ყველაზე მეტად მიღებული კლასიფიკაცია ხო და აი ამ წინ პირველი და წინ მეორე პრაქტიკულად შესაძლებელია სრული განკურნება ყოველგვარი ზედმეტი ჩარევების გარეშე და აი როცა უფრო რთული სიტუაციებია მაშინ ხდება ან საშვილოსნოს ყელის ელექტროკოაგულაცია ანუ მოწვა დენით მოწვა ან შეიძლება არსებობს მოყინვა უხეშად ჩვეულებრივი ხალხური ენით რომ ვთქვა ანუ კრიოკოაგულაცია მოყინვა და არის კიდევ ლაზერით მკურნალობაც ლაზერით მკურნალობა აი იმ გადაგوارებული საშვილოსნოს ხელის იმუბნის და 100% განკურნება შესაძლებელია დღეისათვის ამ დისპლაზიის. კიდევ გეუბნები, 100% პრაქტიკულად განკურნებადია და შეგვიძლია თავიდან ავიცილოთ აი ეს საშვილოსნოს ხელის კიბო. თუ დროულად ანუ დროულად მკურნალობას ვისმოთ ამ შემთხვევაში, ანუ რა გართულებას იწევს, ანუ ეს ყო მომდენო ყელის კიბოს წინა სტადიაო, ხომ თქვენ აღნიშნეთ, ანუ რა ეს არის ყველაზე ასე თქვა ისეთ გართულება, რასაც იწევს დაგვიანებული მკურნალობა? რა თქმა უნდა, რა იწევს საშილოსნოს ყელის კიბოს? ეს არის ძირითადი გართულება და საშინელება, რა თქმა უნდა. ბატონობა, თუ არის ასე გამოყოფილი ცალკე რისკი ჯგუფები, ვინც უფრო მეტად უნდა გაამახვილოს ყურადღება, აი რისკი ჯგუფი თუ არსებობს ცალკეულად აღებული ქალებში ამ ხრივ. როგორც გითხარით, ეს რისკი ჯგუფები არის ადამ ქალები, რომელსაც ხავს მრავალი სექსუალური პარტნიორი, იმიტომ რომ ხდება უფრო ხშირად აქვს თამათ ესე სქესობრივი გზით გადამდები დაავადებები. საშო სანთებები, ეგრეთ წოდებული კოლპიტები, ვაგინიტები, მწვავე ვაგინიტები. ქალები, რომელსაც აქვს დიდი რაოდენობით გამონადენი, აუცილებლად უნდა გაიკეთონ ეს პაპ ტესტი. ქალები, რომლებსაც აქვს, რომლებსაც ადრე დაიწყეს სქესობრივი ცხოვრება, ან ბევრი აბორტი აქვს, ან მრავალი მშობიარობა აქვს. რატო? იმიტომ რომ ამ აბორტების დროს, ამ მშობიარობის დროს და არსებობს ხშირად საშვილოსნოს ხელი ზიანდება, ტრავმა ხდება საშვილოსნოს ხელი და ტრავმირებული საშვილოსნოს ხელი უფრო მეტად მიდრეკილია ამ დისპლაზიისადმი. ა კიდევ ერთი რაღაცა ასე ვთქვათ, ну, არის კიდევ მაგალითად, როდესაც იმუნიტეტი დაქვეითებულია, ორგანიზმის ბრძოლის უნარიანობა დაქვეითებული, მაშინაც ხშირად ხდება და კიდევ ერთი სერიოზული რაღაცა გამოჩა და დღეისათვის ეს არ არის დადგენილი, რომ ვთქვათ, რომ 100% დადგენილია და ზუსტად ესია, მაგრამ აი ამ საშვილოსნოს ის კიბოს და მათ შორის ამ დისპლაზიების ერთ-ერთ ყველაზე დიდ რისკ ფაქტორად ითვლება ეგრეთ წოდებული პაპილომა ვირუსი. ადამიანის პაპილომა ვირუსი. პაპილომა ვირუსი 90-ზე თითქმის 100% ადამიანები ვართ ჩვენ ინფიცირებული საკმაოდ ისეთი ვირუსია და რომელიც იწვევს ეგრეთ წოდებულ პაპილომეჭეჭებს, ხო? აი ძალიან ბევრს არის მეჭეჭები, ხო, ტანზე და ხო, მაგრამ ამ პაპილომა ვირუსის ბევრი ჯგუფებია. ეგრეთ წოდებულ ბევრი ტიპებია და რამოდენიმე ტიპთან აკავშირებენ. კიდევ გეუბნებით, ეს ჯერ არ არის 100%-ამდე წლებია მიდის, მაგრამ 100%-ით არ შეიძლება ითქვას, რომ თუ ეს ტიპი პაპილომა ვირუსის ეს ტიპი აქვს ადამიანს, აუცილებლად მას ექნება დისპლაზია და შემდგომში განუვითარდება საშვილოსნოს ხელის კიბო, მაგრამ
ეს დადგენილია, რომ პრაქტიკულად ყველა ქალს, რომელსაც აქვს საფილოსოფოს ხელის კიბო, აი ეს პაპილომა ვირუსი უდასტურდება ორგანიზმში. ამ პაპილომა ვირუსით ინფიცირება. ამიტომ ერთ-ერთ ყველაზე დიდ რისკ ფაქტორად ითვლება აი ეს პაპილომა ვირუსით დაავადება. და ამიტომ პროფილაქტიკის მიზნით და სხვათა შორის ამ საქმეში საქართველო მოწინავე ქვეყნები ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანაა და მოწინავე ქვეყანათა შორის არის საქართველოში დაიწყო გოგონების ვაქცინაცია აცრები აი ამ პაპილომა ვირუსზე. 9-დან 13 წლამდე გოგონების აცრები ხდება პაპილომა ვირუსზე. და ეს ალბათ დაწევს, საკმაოდ დაწევს, იმიტომ რომ ერთ-ერთ ყველაზე დიდ რისკ ფაქტორად პაპილომა ვირუსი ითვლება. აი ბოლოს უკვე ეთერის ბოლოს ჩვენ ვისაუბრეთ თქმის ყველაფერზე, სიმპტომებზე, დიაგნოსტიკაზე. შემდეგ კიდევ ერთხელ შევაჯამოთ რას ურჩევთ და რეკომენდაციებს გასცემთ ქალებს ვისაც უკვე ვინც უკვე ბრძვის ამ დაავადებას ან როგორ დაიწყოთ თავი და გარდა ამისა თქვენი კლინიკის მაგალითზეც რომ მოგვყანოთ, რამდენი ადამიანი მოგვყართა დაახლოებით მსგავსი პრობლემით და შევაჯამოთ ამის დღევანდელი ჩვენი გადაცემა, რჩევები, რეკომენდაციები. კი ბატონო, რას ურჩევთ? ხო, ურჩევდი, რომ აუცილებლად ქალმა საერთოდ ეს ნორმალურია, რომ წელიწადში ერთხელ არა, ორ წელიწადში ერთხელ მაინც ქალმა უნდა მიმართოს მიანდინებას. აუცილებელი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დაავადება მათ შორის და არა მარტო მიანდინებას, მამოლოქსაც. მათ შორის აი პირველ ადგილზეა სიკვდილიანობით ძუძუს კიბო, ხო, სარძევე ჯირკვლის კიბო. ხო და რა თქმა უნდა სარძევე ჯირკვლის კიბოს თვით დიაგნოსტიკაც არსებობს, ხელი თვით გასინჯვა და თუ რაღაცა აღმოაჩინა, რაღაცა გამკვირვება ან შემაგრება რაღაცა სასწრაფოდ უნდა გაიკეთოს მამოგრაფია, მაგრამ აი როგორც გითხარი, მამოგრაფიის სახელმწიფო პროგრამაც არსებობს ძუძუს კიბოს სახელმწიფო სკრინინგის და გამოვლინების. 40 წლიდან 70 წლამდე ქალებს უფასოდ შეუძლიათ ჩაიტარონ მამოგრაფია და საჭიროების შემთხვევაში ეხოსკოპია. იგივენაირად, როგორც გითხარით, 25 წლიდან 60 წლამდე შეუძლიათ პაპ ტესტი უფასოდ ჩაიტარონ და საჭიროების შემთხვევაში შემდეგ კოლპოსკოპია, რომ დადგინდეს ეს დისპლაზიის დიაგნოზი ან საშილოსნო ხელის დიაგნოზი. მაგრამ ყველა ამას რატომღაც აი ეს უფასო არსებობს ყველა დაავადებები, ყველა კალეს აი რისკ ფაქტორები, ვისაც აქვს საშო სამთებები, ეს გამონადენი უსიამოვნო შეგრძნებები უცლის ქვემო არეში, ვისაც აქვს მრავალი მშობიარობა, მრავალი აბორტი და ასე შემდეგ, სქესობრივი გზით გადამდები დაავადებები, აუცილებლად და კიდევ გეუბნები იმათ ხომ უნდა მიაკითხონ და მიაკითხონ, მაგრამ თუ არაფერიც არ აწუხებს პროფილაქტიკური გასინჯვით ძალიან ბევრი ქალის სიცოცხლე შეიძლება გადარჩეს. და არაერთი ქალის სხვა რამისთვის რომ მოსულა ქალი ძალიან ხშირია, სხვა რამისთვის მოდის ქალი და უდგენთ მერე აი ამ დისპლაზიას. საუბედუროთ ეს უფრო იშვიათია, მაგრამ ხანდახან საშულოსნო ხელის კიბოსაც ვადგენთ, როდესაც მოდის სხვა რაღაცაზე და რომ შევთავაზებ რომ ხომ არ გიდათ რომ აი ეს გამოკლევაც ჩავატაროთ. ამიტომ არ ვიცი, აი ეს ინფორმაცია უნდა იყოს ბევრად უფრო ხელმისაწვდომი და ალბათ ინტერნეტში და ალბათ სახელმწიფო მათ ან დაავადებათა კონტროლის ეროვნულმა ცენტრმა ამაზე ალბათ უფრო უნდა მეტად იმუშაოს, რაღაც გავრცელდეს ინფორმაცია რომ აი ეს საშიში სიცოცხლისათვის საშიში დაავადების წინა სტადია, რომელსაც ქვია დისპლაზია, საშილოსნო სკელის დისპლაზია, სრულებით განკურნებადია და ძალიან ცუდია, რომ თითქმის უსიმპტომოდ ან ძალიან მსუბუქი სიმპტომებით მიმდინარეობს. ბატონო კობა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის, ასეთი საინტერესო რჩევებისთვის და რეკომენდაციებისთვის ჩვენი მსმენელისთვის, მაყურებლისთვის. ჩვენი დღევანდელი გადაცემა დასრულდა და მე მინდა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენო, რომ გადაცემის თემა იყო საშულოსნო ყელის დაავადებები, კონკრეტულად დისპლაზიას და დაავადება გამოყავით, თუ როგორ ხდება მისი მკურნალობა, დიაგნოსტიკა, როდის უნდა მიმართოთ ექიმს, რომ თავიდან ავიცილოთ გართულებები.
ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ სამედიცინო ცენტრის სიცოცხლის დირექტორი ექიმი მიან გინეკოლოგი კობა კაკაჩიშვილი. კიდევ ერთხელ ბატონობა მადლობა და გემშვიდობებით კარგად გზანდებოდეთ. მე კი ჩემს მენელს და მაყურებელს მომდენო ხუთშაბათს ახალი თემით და ახალ სტუმართან ერთად შევხვდები ნახვამდის.